მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს. მოკლედ გაჩვენებთ უფრო კაი სახლის აშენებას. როგორც გითხარით, კაი სახლის ამშენებელი არ ვარ, ამიტომაც ამაში შევარ. მოდი ვანახოთ ეხლა გიორგის როგორი სახლი ავაწყებ. გიორგი მე და ვინი და 7 7 7. 7 7 7 აღარ უნდა. ანუ დავფიქრებ. ევანე. ბუნ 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 ბუნ. ვა, ეგ საერთოდ უნდა დავამატოთ, რა? მოკლედ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ეს სახლი განახეთ წინაზე რო ავაწყეთ. ბუე. აქ იქნება თქვენი. ეს აქ ის გავაკეთე, ეს დაებლოკეთ. აქეთ ეს გავაკეთეთ. აა, ცოტა კაი კი არის. აქ რაღაც ესენი. 15 წუთი იწვალე მთელი ამ დროს ხარ. მთელი 15 წუთი იწვალე. ეხლა მე ხანს იწვალე. მოკლედ მეგობრებო, გავათენოთ ეტა. და ვიპოვოთ ახალი ადგილი. ეხლა გიორგის ჩემი ვიდეო აქ ჩართული, ამიტომ ჩემი ის ხმა გესმით. უყურებთ. თუ არ უყურებთ იმ პარტს უყურეთ, თორე დაგბლოკავთ ჩემი ჩენელი. დაბლოკვა არაა, მაგრამ აი თუ არ ნახავთ, რავი, ვიდეოები აღარ გამოვა თუ ლაიკებს არ მოაგროვებთ. ლაიკები მოაგროვეთ ძმა და გამოვა ეხლა პატა 1000 გამოუშვებს ანდრია თუ მოუნდა თუ გამომწერებს მოვიმატებთ. მოკლედ მეგობრებო, ესენი უნდა იყოთ. დავიწყებ მეგობრებო ეხლა სახლის აშენებას. აქ უნდა ჩათხაროთ 1 2 3 ძალიანაც არა სულ ეს. აი ესე მეგობრებო. ეხლა ცოტა 15-იანი 15 წუთიანი ვიდეო დადე. არ მკითხოთ რატო ვთხრი ესეთი დიდს, ესე არის. დიდი სახლი უნდა აწოს. ჩემთვისაც კი უთქვეს როგორი უნდა აწოს ლამაზი, კარგი ლამაზი, ისე რა ლამაზი. არაფერი არ უთქვამს, ეგრე ვიდეოს გადაღება დაიწყო. კი. რადგან კაი შენება არ ვიცი. მაგრამ ვეცდები ჩემს ყველაფერს რომ კაი გავაკეთო მეგობრებო თქვენთვის. ეხლა ვერ მე თუ გაკეთა ეს სახლი. ეტა მეგობრებო. უაიმე დამოტო. ბოდიში მეგობრებო დამავიწყდა და ჩართვა. ცოტა ხანი დააპაუზა. კი. დაასტოპა ცოტა ხანი. ესე წყალი შეგიძლია მომიტანო ვთქვათ. კი. მე მანამდე გავაგზავნებ გიო. როგორც ხედავთ, ესენი. მეგობრებო, სხვებსაც გამოვიყენებ უბრალოდ ჯერ ესე უნდა დავიწყო. ჩემ ვიდეოს უყურებ? კი, ნასა. მადლობა დაიპაცე არ გაგიგეს. ბიჭო, გროქსი იცი? აა. ა. აჰა, ბიჭო. წაიღე. აა. და ეს აა რას ნიშნავს? რავი. ჩვეულებრივ დავწერე. ხო, მეც მოყარი და დაგიწე. აა გუგუ გა გა გა. მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, არ შეიძლება ხა ანდრია ყველაზე მაგარ სახლს მთელ მსოფლიოში, რომ თუ გამოვა. კი. იქ პატარა ფანჯარა გვინდა. მე ამაშენებინებ. კაი. თუ კაი გამოვიდა. მე გავნაგრძობ ძმა თუ გინდა. ასე თუ გინდა. შემდეგ ნახე, შენ ახლა აქ ააწყე რაღაცა, ხოლო შემდეგ ეპიზოდში მეც ცოტას მაგას ვევლებ და ჩელენჯი გავაკეთოთ რა და როგორი სახლი გაგვიმალავს უმჯამში. ანუ შენ შენდან უნდა და მე ჩემდან რა. არა, აქედან დავითოვე მაგიდან. უფრო იმ მომწევსაც მე ვადებ. აიც. ეს ენდერმენმა წამიღო ტვინი, ეხლა მოვკლავ. ვაშ. ძალიან ბლოკები გეშლება. რა მეშლება? რა და ოთხი ვიდეო გაქვთ უკვე სამი გამომწერი და ხოლო ჩემ ტედი ბერზე. ანუ და შენ სადღაც 9 გქონდა, როცა მესამე ფოლოვერზე ავედი ძმა და მე მარტო ოთხი იმით ავედი ვიდეოთი. მე ასე დასუბსკრაიბეთ კიდევ ვინ და 7 7 ჩემ იმას ნახავენ ბაიოს. რა? რაღა? ბაიოს ნახავენ ძმა რო დავწერე ხო გახსოვ? ბაიო რაღა. ის ქვევითა ძმა YouTube-ზე რაღაც რომ უნდა უთხრა ყველას. ჟურნალისტმა დაადასტურა, რომ რუმინეთი იყო ერთ-ერთი, ვინც სანქციების წინააღმდეგ წავიდა, თუმცა პრემიერ-მინისტრმა რუმინეთი აიძულეს, რომ საწინააღმდეგო პოზიცია და ყველაზე მეტი ლაიკი ამან დააგროვა, ოთხი ლაიკი. მაგრამ წაუშალე შემთხვევით სხვა თამაშზე უნდა დამეკლიკა და Freddy Fazbear დავაკლიკე ძმა. მეგობრებო, აი ესეთი ცერკეები უნდა გქონდეთ. სამი ქვეყანა ჯუტად ამტკიცებდა, რომ ქართველი ხალხის მიმართ მხარდაჭერა მათ აზრადაც არ გაულიათ. სინამდვილეში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ მაგალითად ქალბატონი კაია კალასის მეგობრებო, უფრო უცბად დავაპაუზეთ, სხვებიც უყურებენ ეხლა. ვინც არ იცით ამის ამ ვაზმაწვევის სახელი არის ნიეკი, თუ აღანაცა. ნიეკ სიგმა ბრო, ანუ ამის სახელი ჩანელი თორე ამის სახელი თვით ნიეკი ჰქვია, ვინც არ იცით. ანდრიამ ქვია real life. თუმცა მე ვნახეთ, რომ გუშინ ძმა ჩემ real life სახელს აღარ გამოვაჩენ ძმა და არ ვთქვით. Real life-ის სახელია გიორგი. იტყუება მეგობრებო. შენ ჩენელზეც ვამბობთ ძმა, ვინი და 777-ზე რო ნახავენ, მერე ძალიან დაგერხება ძმა. რომელმაც პრაქტიკულად მუქარის შემცველი განცხადება გააკეთა რუმინეთის საკვანძო როგორც ხედავთ მეგობრებო, კარგი სახლი გამოდის. გიო, შენაც იტყვი. დაუპირისპირდებოდა რუმინეთში. რა კი, რა თქმა უნდა, ამ ჭერი მაგ ფერში არ ხდება. აა ცოტა საკონსულო სასამართლოს გადაწყვეტილების კონტექსტში. ანუ მეორე სართული უნდა მოქონდეთ კვარძლით, გაიგე? საკუთარი გადაწყვეტილება და გააუქმა რუმინეთში საპრეზიდენტო არჩევნები. შეგიძლია ცოტა ჩაუწიო, მარიამ, ვიღებთ ვიდეოს. განსასაზღვრელი საბაბით საუბარი იყო იმაზე, თუ არ ვცდები, რომ ბოდიში მეგობრებო. ტვიტერში დაფიქსირებული გარკვეული აქტივობები ქმნიდა აღქმას, რომ ესეთი კარები იყო. ეგ ჰიდოთება. რა კარგია. ყველა მეუბნებოდა რომ გიტარაზე უნდა დამეკრა, რათა მეგობრებო, ჩემს არ ხდეთ, რომელზეც მაწერია ვინტა 7 7 7 7, ეგ გავალთ ლაივ ეთერში თუ 31 გამომწერს ავიმატებ. არა, პირველ ჩემთან ავალთ და ჩემთან. რა იცი ძმა, შენ ძალიან ცოტა გამომწერი გვყავს. ვიცი, მაგრამ მოვიმატებ. ძმა, მას შენზე ერთი მატივიც კი არა. მაინკრაფტს მაინც ავდე, ბოი. მას ერთი მატივიც კი არა, ძმა, ოთხი ხუთი მაინკრაფტის ვიდეო მიდევს, ერთი ატყვე, ოთხი ეპიზოდი, ოთხი კიდე ეპიზოდი ისინი, რა ქვია, სურვივალები და როგორ ჩავწიე. აი, როცა წამოთ მეგობრებო. მე აღარ მოდი, ბიჭო. გამოდგა ხო, დასყიდი იქ. საიდეო. არა, მეგობრებო. აქ როგორც ხედავთ, სულ სენდი უნდა დავდოთ. აქ დროებით დიახ, ცოტა უნდა ილაპარაკო, თორე ვიდეოებში ნახევარი შენ ხმა არ იცი. ეგ ხო ვიცი. ეჭა მეგობრებო. ეს ფილტრი გიჩვენებთ თეთრი ელექტრომობილები თუ არა. ოტების მუ აქ იყო? კი. მაგათეთრების ტექნოლოგია აქტიური ჟანგბადით. მოქმედებს ფილტრის ზედაპირზე. ხელს არა, აქ იყო მუ. მათ მოშორებაში. მეგობრებო, ეხლა ლიფტს ვაკეთებთ. ძალიან მართალია დილით საყვარელი აქაც სულ სენდი მეგობრებო. ამ კომენტარები გამორთულია. ჩემთან ჩართულია. ოტამ ძმა. შექმნილი ნარჩენი მე გინდა ვიდეოები გადავიღო. გასაოცარი გემო და ნაზი ტექსტურა. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ლიფტს ეწამ. გვიღამდება მეგობრებო, ამიტომ გავათენებ. როგორც 12 ლაიკი აქვს, ეგ ლაიკი მე დაგილაიკე ის ვიდეო. ჰა? ის ვიდეო მე დაგილაიკე მხოლოდ და ეგ ლაიკი გაქვს. ა. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ლიფტს ვაკეთებ. ლიფტს? კი. ვა. სულ შენთვის ლიფტი არ იცი? ეხლა ნახე მოკლედ. მე გინდა ამ სახლში ჰარდკორით ვიცხოვროთ. ნახე. ვა. ლიფტი. ეხლა მე გინდა აქ ჰარდკორით ვიცხოვროთ? აი, თუ გაკეთდება. ჰარდკორი არა, მაგრამ ჩვეულებრივ სურვაივალი გაკეთდება რა. სურვაივალში რო აქ ვიცხოვროთ გინდა? ია, რამდენი არის მაგიღას მოითვალი 100? ჰა? ეხლა მეგობრებო, ის ისინი რა დაჯდება ეხლა ის გიფსო გარდონები. ქალი რა ღირს? ჰა? დედო! 11 ლარად ავყიდულობ, მასე გაძლევდაო? ახალი უიმე. რა შენ დურა ხო აი შენ ყველაფერი გაძლევ. აღადგენს თმის სტრუქტურას მოლეკულურ დონეზე. მეგობრებო, გავაპაუზებ, დიდი დრომია. მერე როგორც იქ გავიმეორე მეგობრებო, მაგმა და ესენი უნდა იყოს აქაც აი როგორც ხედავთ გაჩენილი რა არის? ა პ პ ა რომლებიც გმირს მალავს. მზე შესანიშნავად გამიყურე. რომლებიც მერე ფიქრები დამიჩინა. ძალიან ლამაზი იყო. ვაიმე. როდესაც არავინაა ხალხის. ნო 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 ნო. თქვენი არსებობის მანძილზე დახმარების ხელი ვინ გამოგიწოდათ? ზორო. ზორო ხალხის. იგრსელები აკეთებენ? და როდესაც ადამიანის სიცოცხლეს ფასი ეკარგება, მაღალ უღალტეხილთა მიწაში. რანაირად აი რუსელები აკეთებენ. ის აი ეს სახი. აი სიგმა ბოის სახი. ხო, სიგმა სიგმა ბოი, სიგმა ბოი, სიგმა ბოი. რამდენი ცალი გადმოდო გია? ადამიანებს ზორო მუდამ ჭირდებათ. 15? ეს სულელი ხო არის 15 რატო უნდაო? შეუჯექი. კარგად არის ეგეც რა. ზოროს ნიღაბი. მე მაგრა უფერავს რა არის. უნდა და დამრჩეს რა არ უნდა და ის მიტან. რა არის შენ დადებული? არა, ინგლისელი ისინი სულ ამ ამერიკას. ჰარ ნანანი ნინავს იყენებენ ხო ჩვენ რა უნდა? არა, იქ სპანჯი სპანჯ ბობი. მოდი ეგ ერთი ოთახი გაკეთდება და ეგ იქნება ხარჯების გარეშე იქნება. ეს შეხედულება, რომელსაც მეგობრებო, როგორც ხედავთ, ლიფტები გვაქვს. მაინც ხო უნდა გააკეთო არა? მარტო ჯერი კოროჩი გაქვს წილი. იმაში რა ვალები მაქვს მე რო ნახეთ მეგობრებო, ანუ ამით ახვალთ და ამით შეხვალთ. აი ეგ ეს შესასვლელი, ეს შესასვლელი. კი. დააწერ მე სასასვლელი მე ხელზე და მე სიკვდილის მონიკ ბონონო. მონიკ ბონონო. მერე მეგობრებო, აქ გვინდა საწოლი. ბიჭო, დაგავიწყდა რომ ვიღებდი და მაგის გამო მღეროდი. ნელა. ჰა? ჩემც მონიკ ბონონო. აქ შეგიძლიათ ესე სექცია გქონდეთ სამი ამეების. მერე ესენი მრავალი ჭილტოს მფლობელი. ეს უნდა მქონდეს. აქ შენი და შენი მეგობარის მეგობრებო, თუ თქვენ მეგობართან ერთად ხართ, მერე უნდა GDS-ზე. ეს ავიღო მეგობრებო, დავაწერო იქ ასასვლელი შესასვლელი. წაიღეო აი ეგ გიო. ასასვლელი შესასვლელი. ამის პარტორი გამოვა. რა თქმა უნდა, კი. ასა. სულელის მაგი ჩასასვლელი. კაი მეგობრებო, ამაზე მეც ვეღარ.